დღეს ბრაუ რეკორდსის ხმისჩამწერი სტუდიის პრეზენტაცია გამართება მას სპეციალურად ბრაუ რეკორდსის მოწვევით საქართველოსში მყოფი ბრაზილიელი დივა ტანია მარიაც დაესწრება. ჯაზის ცნობილი შემსრულებელი უკვე მეორე დღეა საქართველოსში იმყოფება. როგორია მომღერლის განწყობა კონცერტამდე ერთი დღით ადრე? სალომე ბენაშვილი საუბრობს პირდაპირ ეთერში. სალომე, გისმენთ. ირაკლი, ტანია მარია გუშინ ჩამოვიდა საქართველოში, მის როგორც უკვე თავად აღნიშნეთ, ბრაუ რეკორდსის ოფიციალურ გახსნას დაესწრება, რომელიც ზუსტად 3 საათში გამართება, თუმცა ბრაუ რეკორდსის გახსნამდე ტანია მარია მის უკვე მოინახულა და გუშინვე განაცხადა, რომ აუცილებლად ითანამშრომლებს ამ ახალ კომპანიასთან, რადგანაც სავსებით შეესაბამება ის მსოფლიო სტანდარტებს და შეიძლება არ გამორიცხავენ ბრაუ რეკორდსის წარმომადგენლები, რომ თავად წაწეროს სიმღერა ან სინგლი თუნდაც ბრავო რეკორდში. დღევანდელი განრიგი ტანია მარიასი არის საკმაოდ დატვირთული, ასევე მისი თანმხლები პირებისაც, ის მეუღლესთან ერთად ჩამოვიდა საქართველოში, ის პირველ რიგში დაესწრება ამ კომპანიის გახსნას, შემდეგ უკვე გამართება პრესკონფერენცია, შეხვედრა ჟურნალისტებთან, საღამოს კი მის საპატივსაცემოდ შედგება მიღება პურის სახლში, სადაც უკვე მის გულშემატკივრებს და თაყვანისმცემლებს შეეძლებათ რომ პირადად გაესაუბრონ ბრაზილიელ დივას. ეს არის საქართველოში და ამიერკავკასიაში პირველი მუსიკალური ბიზნეს კომპანიის ბრაუ რეკორდსის პრეზენტაცია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა ჩვენ საქართველოში, ვინაიდან ეს არის თოთ გადატრიალება მუსიკალური ინდუსტრიის, არის ძალიან კარგი სიახლე თვითონ მუსიკოსებისთვის. ბრაუ რეკორდსი განახორციელებს არტისტის შემსრულებლის კარიერის მენეჯმენტს ყველა საფეხურს, ყველა ეტაპზე. ბრაუ რეკორდსის გახსნასთან დაკავშირებით იყო გუშინ გვეწვია ტანია მარია, ცნობილი ჯაზ შემსრულებელი, რომელიც დღეს ჩვენ პრეზენტაციასაც დაესწრება. მაყურებელს შევახსენებ, რომ ტანია მარია საქართველოში უკვე მეოთხედ ჩამოვიდა და მესამედ გამართავს ის კონცერტს თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში. ხვალ საღამოს 8 საათზე დაგეგმილი არის ტანია მარიას რიგით მესამე კონცერტი. დიდი მადლობა, სალომე ბენაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩემპიონთა ლიგის კიდევ